A my úplne o tým sa darbazí placal si aris, čo nie je tvojim smerom, aj čo je tvojim smerom. Je ti odsúdil sa na sedom, kde ti malo ovo za nemyslosť. A on je deti, a som chodná buď z podcerc, a som chodná buď z tvojstej na zem. Dám, zaujím to dnes, čo keď viem čas, ktoré zaujím. Sama koncert na odsvete, Arče Mitlija, Argamovic Mauro, Indit Maulinas, raz Risi Monsrevi, čo je mať televizor, televizor, tva burs, raz sa kontrebu v kartúru, tva boli simbelis, mogor ulepi, televizor, tva net, rogor, Cármate, Gamovi, da, Tbilisis, odat mi na sami, sa katedru, Tadris, Gundi, Vatikanši, Čoen, uvojeme nebyť avdici chalos, avdín gamarčevas, dádia rebas, tá vysúrobnilo kartúry Simveri Samšovoš, Sakartodošic, a sa ti, segi, agia reba, gamarčeva, konodes kartúr Simverias, kartúr kartúr Simverias. Koelas gulčita, koelas ođakšita, koelas, segi, cvorebaš, kartúr kartúr Simverias. Minda, gitrat, čoeni, ansamblis, teuris, batoni, Leo Konačulis, Cmišuli, čujeni Balšovis, Megubari, Aris Angundis, Teuri, Romelis, Kapur Simbrelev, Sasprolev, Dada, čujem baton Leo Smisodjaks, Malova Sofit, Georgis Alvaris Artista, Zmekada, Vyskom, Georgis Alija, Kargi Cesijevi, Kargi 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 Cijeda, Didi Malovo, Mas Aseti, Kargi Simbrelev, Sasprolev, Ahladi, Davos, čujes koncert, Podisujte jesene gamovte, tu še aj suke, to je sašina tačnikos. Tato sašina si cke skala na srcu, še uzlebeli je obrvod. Aj. O, gamovte. Dava sahele, bivar sim veras, bivar sim vere bi gamovat. Čona, turpani sveta čardak sada, imeru li sim vera, bivarlat merti vasa.
შემდეგი ორი სიმღერა იქნება ქართული კის სიმღერა და შემდეგ ოროველა ორივე სიმღერები და მოგახსენოთ შრომის სიმღერების შესახებ საბჭოთა ეპოქაში ქართულმა ხალხურმა სიმღერამ საბჭოთა ეპოქაში მას შემდეგ რაც გაჩნდა ტრაქტორები, კომბაინები, ასე შემდეგ გადმოინაცვლა საკონცერტო დარბაზებში და ძალიან დიდი ესე იგი ზეწოლა მიადგა ქართულ სუფრულ სიმღერებს, იმიტომ რომ ესე იგი მანამდე თუ მეტად დროს ქართველი კაცი ატარებდა შრომაში და შრომის სიმღერები საკმაოდ ბევრი იყო, ეხლა დამოიშალა ეს. ესე იგი ტექნიკის განვითარებამ მოსწო ეს შესაძლებლობა, რომ ქართულ კაცს შრომასთან ერთად ემრეა. მაგრამ საქმე როგორ იყო? ეს ის სახე, ვინც შრომის პროცესში მდებარეობდა. ხშირ შემთხვევაში საკუთარ თავს არ თვლიდნენ მომღერლებად და როგორ ვთქვათ, რომ აი მოდი ვიმღეროთ ასო, შეიძლება არც ერთად, იმიტომ რომ შრომის პროცესისთვის იმდენად ორგანული იყო, ესე იგი სიმღერა ერთ-ერთ ეთნოფორს, როდესაც კითხეს, რომ ჩვენ დროს ხო აი რა არის შეფის ქართული ხალხური სიმღერაო, ძალიან მარტივად ყოველგვარი ზედმეტი რომანტიზმის გარეშე უპასუხარ. ქართული სიმღერა შეფის არისო, ესე იგი თუ არ მიმღერეო, ვერ მიმუშავეო, თუ არ მიმუშავეო, შემშელით მოვდებო. და ესე იგი კურსორს შევჭამ რა. და ესე იგი მიუხედავად იმისა, რომ ძველ დროში არსებობდნენ საუკეთესო მომღერლები, საშუალო დონის მომღერლებიც, მაგრამ საინტერესო ერთი ფაქტი, რომ ყველას შეეძლო აბსოლუტურად ყველას სიმღერა. და ამისთვის ძალიან კარგი სკოლა იყო აი ბუნებრივი სკოლა შრომის პროცესი, იმიტომ რომ შრომის სიმღერები განსაკუთრებით კარპატეთში და გნებავთ გურიაშიც, თუ არ ჩავთვლით ზედაქმნებს და სოლისტებს, ესე ბანის თქმა ორი სამი გერისაგან შედგება და ბანი მოკლედ. ესე იგი მთელი ცხოვრების განმავლობაში ბავშვობიდანვე ადამიანი რომ უსმენს და ჩართულია ამ ესე იგი შრომის პროცესში და უსმენს და თვითონაც მღერის, ძალიან ადვილად ითვისებს და როგორც ხელი ასევე ყური ფიქრები ყველაფერი, ესე იგი ძალიან ადვილად ესე იგი ითვისებენ ჩვენ ძენაღრები სიმღერას. ამიტომ სიმღერის თქმა აბსოლუტურად ყველასთვის შესაძლებელი იყო აი ამ უნიკალური სკოლის გამო. კარგი, მე უსწავლა ვისაუბრებ. შემდეგი სიმღერები იქნება ჰერინო, ქართლური კის სიმღერა და ოროველი. Yeah.
Kartu simveras, ძალიან ბევრი მომავალი ხავს, როგორც მომღერლები, ასევე ადამიანები, რომლებიც ზრუნავენ, რუდულებით ეპრობიან ამ საგანს და ჩვენთან დარბაზში მზადდება ქართული ხალხური სიმღერის დიდი მოყვარული, დიდი მოამაგე, ქალთო თავაზაშვილი და ფლობთ სცენაზე ორი სხვა კითხვას მოძებნით. მოგესალმებით. აი, მეორე კონცერტი არის, რომელიც ანსამბლმა გამართა ამ დიდი პანდემიის პერიოდში. გაიხსნა, მოიხსნა უფრო სწორად ეს შეზღუდვები და მადლობა ღმერთს, რომ დაიწყო ღონისძიებების გამართვა. პირველ რიგში მე მინდა აღნიშნო, რომ კულტურის სახლში არის ცვლილებები. და ბატონ ილიას ბატონასეთი არჩევანი ჰქონდა, რომ თავის პროფესიისთვის მეტი დრო დაეთმო, წარმატებებს უსურვებდა, მადლობას უხდი იმ პერიოდში, პანდემიის დროს, უხილეს პერიოდში მოღვაწეობისთვის. მივესალმები ბატონ მამუკას და წარმატებებს უსურვებ მას. დიდი მედიკოლს ასევე წარმატებით გავგრძელებს მუშაობას და მოღვაწეობას. თქვა ამ ადამიანებმა, ანსამბლის წევრებმა დიდი შრომა მოაწერა, გაწიეს პანდემიის პირობებში. არ შეჩერებულა ბატონი ლექსო და ჩვენ საუნჯეს, ჩვენ განს საგანძურს, რომელიც ასე წარმატებულად დაშედგა, წარდგინა, რომელსაც ვატიკანში, აი ამ საქმეს დიდი გულისყურითა და გულისხმიერებით უძღვებიან, იცავენ, პატრონობენ. მადლობა მათ ამისთვის. ასევე მინდავე ვატიკანში მივესალმა ვატიკანში გამართულ აი ამ დიდ ამბავს, სადაც წარდგა ჩვენი არვიც, ჩვენი სული და გული, ჩვენი ფოლკლორი, ჩვენი ხალხური სიმღერა, ჩვენი საგანძური, ჩვენი ფესვები და ჩვენი ძვირფასები. მე ხარია ასეთი გამარჯვება ფოლკლორის. ვისურვებთ წარმატებებს და ჩვენი მხრივ მერის სახელით ყველაფერი მინდა და სურს და ვცდილობ გავაკეთო და ფიქრობ გამომივა, რომ თქვენ უკეთეს პირობებში მოგიწიოთ მუშაობა და კმაყოფილი იყოთ თქვენც, ერთ ბერიც და იმედი მაქვს, რომ პუბლიკაც ცოტა შემოკვებადება. მადლობა. მადლობა მოახსენებს კლუბებს, ორგანიზატორებს, ეს გამარჯვება მოდის კლუბით. მადლობა, რომ დავაფასეთ და მოგწამეთ. დიდი მადლობა. აი შეგისრულებ კიდევ ორ სიმღერას. თქვენ მოგეხსენებათ, დედოფლის ხაროში არის ამანგანაშვილის სახელობის დაღობისა და სიმღერის სკოლა, სადაც არაერთი ნიჭიერი ადამიანი აღზრდილა და ერთ-ერთხელაც იზრდებიან. მინდა წარმოგიდგინოთ, თქვენ იცნობთ უკვე კარგად, ორი მათგანი ჩვენ შემოვიერთ და ანსამში და ჩვენთან ერთად ღერიან უკვე და ასევე თებობოსაძე ამ სკოლის ახსაზრდელი, რომელთან ერთადაც შევასრულებ ორ მეგრულ სიმღერას. აკასი ირეთიშო და ასე ჩომო.
მიუხედავად იმისა, რომ ილია მართლმადიდებელი დავტოვა ჩვენთან აღარ გააგრძელებს მუშაობას, მე ის მინდა სენაზე მოვიწვიო და 2-ოცი მომითხრას მადლობა მე და გადავურნალო ერთობლივი მუშაობისთვის და თქო ილია მოგზადეს. მოგესალმებით. უცნაური დამთხვევა იყო, რომ ბოლო ღონისძიება ჩემთვის გამოდგა. ის არაჩვეულებრივი ფოლკლორის ეროვნული ფესტივალი, რომელზეც ჩვენ სიღნაღში ერთად ვიმყოფებოდით და საოცრად წარმატებული გამოსვლა ჰქონდა ანსამბლ ხორნაბუჩს. დიდი მადლობა იმ დღისთვისაც და იმ წლებისთვის, რასაც ამ რაიონისთვის თქვენ გიკეთებიათ. ეხა დღეს არასრულის შემადგენლობით ხართ წარმოდგენილი და გვაკლია რამდენიმე ასაკოვანი წევრი. მათაც მადლობა ყველაფრისთვის, რაც იმ ტრადიციების შენარჩუნებისთვის, აღდგენისთვის და მომავალი თავებებისთვის მოტანის საქმეში გიკეთებიათ. და ცხოვრება გრძელდება, წარმატებებს გისურვებთ მომავალშიც და ეჭვით წარმეპარება, რომ უფრო წარმატებები წინ გელოდებათ, მით უმეტეს ახალი სისხლის გადასვლა გაქვს გუნდშიც. ღირსეულად აგრძელებენ გზას ძველი წევრებიც და პირველ რიგში ჯანმრთელობა მინდა უსურვო ყველა წევრს, განსაკუთრებით ასაკოვან წევრებს, რამდენიმე მათგანმა პანდემიის პერიოდში გვანერვიულად ცოტა კოვიდთან დაკავშირებით, მაგრამ ბედნიერი ვარ, რომ რაიმე ისეთი ცუდი შედეგი არ მოჰყოლია და ეს მიღწევა იმ ფონზე, როდესაც ახალგაზრდები გამოგვეცანენ ხელიდან ანსამბლს და ზოგადად ჩვენ სამსახურს, თითქმის არ განუწყია ამგვარი დანაკარგი და ვისურვებდი, რომ ბოლომდე ისე გაგვეცილებინოს პანდემია, რომ არ ყოფილიყოს ამგვარი ცუდი განვითარება. დიდი მადლობა შენ, როგორც ანსამბლის ხელმძღვანელს, აკითხრათ თქვენს ერთგულ გულშემატკივრად მომავალშიც მიულეთ. აბადო. უმეს მადლობა არავითარებს ის. შემდეგი სიმღერები იქნება ლომისური, მოგზადეთ მიხებო, ზამთარი, გახური და იმერული ცხენოსნობა. Love.
აუდიტორიის სიმცირისა დარბაზში იმყოფება ჩემთვის პირადად ძალიან ძვირფასი ორი ადამიანი, ბევრი, მაგრამ ამურს გამომყოფდა საკმაოდ წონადი ქართულ სიმღერაში, მდიდად შეყვარებული ქართულ სიმღერაზე, კარგი მომღერლები და ამ საქმის მოავადენი და ორივე მინდა მოგიწვიოთ სცენაზე, რომელია მოყავს ჯერ ილია მოგზანი. ილია ბათუაშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით უფასო საზოგადოება. ჩემთვის ძალიან სამართლა და მეხარია, რომ დღეს ანსამბლთან პროგრამასთან ვარ და მეთ მეტეს ჩემს მეგობართან ლექსოსთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წლები ვაკავშირებ ჩვენის 90-იანები და ეს 2000-იანები, ეს არის ბასიანი ანსამბლი, ლაშარი, კარგი სიმღერები და მინდა გითხრათ, რომ თამამათვით პირო ლექსო ქართულ ფოლკლორში არის ერთ-ერთი საუკეთესო წარმოდგენილი, ერთ-ერთი საუკეთესო მომღერალი და ხალხურ სიმღერს და გალობის ძალიან დიდი მცოდნე და მინდა ხმამაღლა ვთქვა, რომ ბედნიერები ხართ, პირო ესეთი ადამიანი ხო, შეიძლება ვთქვა, ძალიან დიდი ადამიანი ეს ადამიანი. იმიტომ რომ ცოტათ არ გამედოთ მე და დაახლოებით 11 ანსამბლი მაქვს მოწვლილი, გაწევული არაგველები, ანსამბლი რუსთავი, ერისიონი, ლაშარი, ბასიანი, აღარ ჩამოყრი, მაგრამ ბევრ მომღერლებთან მიმღებია, მაგრამ ლექსო არის ის საუკეთესო პარტნიორი, ცოდნე, მიხარი და დარწმუნებული ვარ, რომ ერთ რამეს გეტყვით, რომ ამ ანსამბლს და ამ რაიონს ძალიან დიდი განვითარების პერსპექტივა აქვს, იმიტომ რომ მე ვხედავ უკვე მადლობას ვუხდი ადამიანებს, ვინც აქამდე მოიტანა ჩვენს უფროს თაობას, ეს და ვიცი რომ აქ ახალგაზრდები და გერმით უმეტეს ნიკა უკვე დაამთავრა უნივერსიტეტი ჩამოდე და ფიქრობ რომ ლექსოს ექნება საშუალება რომ გააკეთოს შეკრას ის რეპერტუარი და ღირსეულ უფრო კიდევ ძალიან კარგად წარმოაჩინოს ეს რაიონი, ვით უმეტეს რომ კიდევ გამეორდე ეს ერთ-ერთი დიდი და გამორჩეული ფოლკლორისტია ლექსო ქართული მუსიკის რეალობაში, ვით უმეტეს რომ ჩვენ ბევრი ბევრი სიმღერები და ბევრი კონცერტები გვაქვს გატარებული. მადლობა ლექსო მოწვევისთვის, მადლობა ქალბატონ თამარს, მე ვიცი რომ ქალბატონი თამარ თამაზაშვილი ბევრს აკეთებს ქართული კულტურის განვითარებისთვის ამ რაიონისთვის და ჩათვლით მიჭებო ჩემო მეგობრებო რომ გურჯაანის რაიონი თქვენთან არის სულ ახლო მომავალში, ჩვენ ბევრჯერ გადავიბადებით და ბექას ჰქონდა საუბარი რომ საუბარია მომავალში ჩვენი ქართული კახეთის გუნდების ასე თქვა იმ ურთიერთობაზე და ურთიერთობა ჩვენ გუნდები არ ეცნობა ერთმანეთს და ვფიქრობ ძალიან დავმეგობრდები, ცოტა მეტი გავმევიდა საუბარი და ეს ორი ადამიანი მითქმენ ლექსო და ბექანო აიხლა ეს მიხარია, ეს თაობა არის თაობა გამორჩეული, ყველასგან გამორჩეული დიდი ღვაწლიანი ყავყია და მადლობა რომ ჩემი მეგობრები ხართ, გაიხარეთ და მადლობა. ჩემზე არის ლაპარაკო. მოგესალმებით ყველას. გილოცავ. მე თქვენი პირველი სოლო-კონცერტის განაგებ მაქვს. და ბედნიერი ვარ დღეს რომ ესე შედიგა და თქვენთან ვარ. მე მინდა აღნიშნო რომ 2015-16 წლებში ჩატარდა საქართველოში ასე ვთქვათ ფოლკლორის ეროვნული ფესტივალი. მაშინ მე ყველა გუნდი მოვისმინე და იმის მე 7 წელი გავიდა და ეხლა ჩატარდა. და ეხლაც ყველა გუნდი მოვისმინე და ნამდვილად მინდა გითხრათ რომ დიდი წინ სულ არის მაშინ ჩვენ ჩვენსადი ყავდა როცი ბევრი თბილისში ყავდა მასურს და ეს ჩვენ ასე ვთქვათ ახალგაზრდებმა რაც ამას მივიღეთ იმ ჩვენი მასწავლებლების გარდა უნივერსიტეტებში ჩამოვედით და ჩვენ კუთხეებში დავბრუნდით და მიხარია რომ ლექსო აქ არის მართლა დიდი პოტენციალი აქვს ამ კუთხეს და ამ რაიონს და მე ვისურვებდი რომ უფრო მეტად დავაკეთეთ ლექსოს ბერჩი განსაკუთრებით ძველი მომღერლები ვიცახართ რა ინფორმაციას თქვენ გახსოვთ რომ ყველაზე ერებუჩი არის ის ვარიანტები რომელიც ამ კუთხეში საუკუნეების მანძილზე მოდიოდა და ჟღერდა და ძალიან მიხარია რომ ესე იგი საკმაოდ მაგათონეზე საკმაოდ დიდი ნამუშევარი ლექსო და კოჩაში და კოჩაში და მე ვფიქრობ რომ უფრო მეტი და მეტი მუშაობა საჭირო იმისთვის რომ მართლა ასე ვთქვათ კახური სიმღერის ეს ტრადიცია რომელიც ჩვენამდე მოვიდა ერთეულად იყოს აღმოჩენილი ამ რაიონში.
ჩემში და გისურვებთ ყველას ძისვას და რაღაცა დიდი სამუშაო ასე ვთქვა კიდევ ჩასატარებელი და როდის მეც და ჩემს და ყოველთვის ეს ის ჩემს რაც არა ჩემს აი გეფასე მოგება ყველაფერი
ორი პროფესიონალია, როგორც ვიცნო, როგორც ანსამბლში, ჩვენ გავიწერეთ ინსტრუმენტი და ძალიან გამოჩნდა ჩემს ტიტულზე რამოდენიმე ჯერ დავსწრებიოთ მე კონცერტს, მაგრამ ესეთი მასშტაბური იარონის მინია, ძალიან კარგი მომზადება, ვიტყვი, შეთამაშებული გუნდი არის, შვენიერია, მე მიყავს და ყოველთვის დიდი სიამოვნებით უსმენდა და ჩემი თავი ფიქშიც დავიწერე ერთი თქვენთან, ორი ჯამით გამაძლოა იტყვია ყოველთვის და ორი ჯამი. ილოცავთ რამდენ კონცერტს და წინა წინ, ჩვენ კიდე რაც შეგვიძლია კულტურის ცენტრს შევეცდებით, რომ მაქსიმალურად გავაკეთოთ, მიუხედავად იმისა, რომ ელემენტარული ეხლა ვერ გამოგიქცეთ და ესეთ ექსტრემალურ სიტუაციაში მღერი ხარ, მაგრამ განათება კაი იმისთვის, რომ გაიკადრები დარჩეს. დიდი მადლობა, ძალიან კარგი ხელმძღვანელი ბრძანდებით და გუნდს ეთმობა, დიდი მადლობა მომზადებების სტუმრებს, განსაკუთრებით შტაბის დამეკო ბატონი ბექას ხმა და სიმღერა, დიდი მადლობა, ნეტა ჩვენთან. Мадлоба. Спасибо.